ერთიანება მოგესალმებით. პირველ რიგში მოგილოცავთ ახალ წელს გისურვებთ წარმატებას და მინდა გითხრათ, რომ ეს იქნება ყველაზე წარმატებული წელი, რაც კი გქონიათ. ეს იქნება ახალის დასაწყისის, ეს იქნება ცვლილებების, ეს იქნება წარმატების, აღმასვლების წელი. უბრალოდ თქვენ ერთადერთი რაც მოგიწევთ, უთხარით სამყაროს ყველაფერზე კი, რასაც იქს გთავაზობთ და დამიჯერეთ ის ყველაფერს კარგს შემოგთავაზებთ ამ წელს. ნუ შეგეშინდებათ ახალი პროექტების, ახალი სამსახურის დაწყება, გქონდეთ საკუთარი თავის რწმენა, რადგან ერთიანში ეს ცოტა შეიძლება პრობლემა იყოს, მას თავისი წარმატების არ ჯერა. ნუ ეცდებით რომ ჩაებათ კონფლიქტებში, ეცადეთ რომ ყველაფერი გაანალიზოთ, ნუ იქნებით დესპოტი უფროსი, თუ დაუშვათ წამყვან პოზიციებზე მუშაობ, თუ ვიღაცა თავის დავალებას ისე სწრაფად ვერ ასრულებს, როგორც თქვენ გინდათ, თქვენ ამაში დაეხმარეთ, რომ ისგან ვითარდეთ და ამის მიხედვით თქვენც წარმატებული იქნებით, ეს თქვენთვის ძალიან კარგი იქნება. ეს იქნება თქვენთვის ცხოვრების ახალი დონეზე საფეხურზე ასვლა, ნუ შეგეშინდებათ, იმოგზაურეთ რაც შეიძლება ბევრი თუ ამის საშუალება გაქვთ. კიდევ თუ დაგეგმილი გაქვთ ახალ ქვეყანაში, ახალ ქალაქში, ახალ საცხოვრებლებში გადასვლა, ეს ძალიან კარგი იქნება, ეს თქვენ გამოგივათ და რაც მთავარია, ნუ ეცდებით, რომ დინების საწინააღმდეგოდ იცუროთ, ნუ ეცდებით რაღაცა ახალი თვითონ მოიფიქროთ, იმიტომ რომ შანსს ცხოვრება ამ წელს თვითონ მოგცემთ. თქვენ უბრალოდ ეს უნდა დაინახოთ და მიიღოთ და ამაზე იმუშაოთ. კიდევ რა, ის ყველაფერი, რაც 9 ენერგიაზე მანამდე სხვა ვიდეოებში ვისაუბრეთ, ამ ყველაფერს სამყარო გაძლევთ თქვენ და იქიდან თქვენთვის ამ წელს აქტუალური რაც იქნება, ის უნდა მიიღოთ. ეს შეიძლება ზოგისთვის იყოს ოჯახის შექმნა, ზოგისთვის იყოს ბავშვის დაბადება, ეს შეიძლება იყოს ახალი სამსახური და ასე შემდეგ. ეს თქვენ თვითონ უნდა დაუსვათ საკუთარ თავს შეკითხვა თუ რა გინდათ ამ წლისგან და დამიჯეროთ რომ ყველაფერი გამოგივათ. ნუ შეგეშინდებათ ეცადეთ რომ ცოტა თქვენი ეგოიზმი მოთოკოთ, რადგან ეს ცოტა აქტუალური იქნება ამ წელს. ნუ იფიქრებთ რომ ყველაზე უკეთესი ხართ, თქვენ ბევრი რამე შეგიძლიათ, მაგრამ ეს არ ნიშნავს წარმატების გარანტიას, თუ თქვენ ემოციებს არ მოთოკავთ. ისე ენდეთ სამყაროს მიიღეთ ყველაფერი, რასაც ის გთავაზობთ, თუ იმგზავრეთ ბევრი, გაეცანით ახალ ადამიანებს, წამოიწყეთ ახალი პროექტები. შეიძლება ზოგჯერ პატარა უმნიშვნელო შანსით ძალიან დიდი წარმატების საწინდარი გახდეს, ამიტომ გისურვებთ წარმატებას, გისურვებთ ბედნიერებას და მინდა რომ ეს წელი იყოს თქვენთვის პირველი ციკლის, პირველი წელი შემდეგ 9 წლიანი განვითარებისთვის. გისურვებთ წარმატებას.